მინუს 5 თორნიკე ვარდოსანიძესთან და ბექა ბურჯანაძესთან ერთად. ესე მარტივად მივაყოლოთ. ბაბამ, გამარჯობა, მეგობრებო, მე თორნიკე ვარდოსანიძე ვარ. ეს არის Sixpence-ის საკალათბურთო გადაცემა. ილია ჭავჭავაძის სახელობის ეროვნული უნივერსიტეტის სახურავი, ულამაზესი ლოკაცია, მადლობა სეუს და ვინ არის ეს? ვინ არის? ბექ. ბექა ბურჯანაძე ჩვენი სტუმარი დღეს. როგორ ახარ, ბრო? კარგად. თავად, დიდი მადლობა მოწვევისთვის. არაფრის რისკი. მიესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. მეც გავწევრიანდი უცებ. ბექა, უცებ სანამ შევხურდებით და დავიწყებ თამაშს, ორი სიტყვით ვითხარი, როგორ მიდის მუხლის ამბები, ჯანმრთელობის ამბები, ვიცი რომ რეაბილიტაციას გადიხარ, აქ ჩვენთან თბილისში ჩამოხვედი, მოგვენატრე, ეხლა სიყვარულობთ მთელი ამბები და აი როგორ არის ეხლა შენი ჯანმრთელობა? რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. ყველაფერი გეგმის მიხედვით მიდის, უფლის ყალობით აქ გავდივარ, როგორც შენაგნიშნე რეაბილიტაციას ჩვენი ნაკრების ექიმთან და ფიზმომზადების მწვრთნელთან ერთად. აქედან მოვიკითხავ ყველას და დიდ მადლობას გადავუხდი. დაუბრუნდი ჩემს მიწაცხალს და მინდა მომავალი სეზონისთვის აქ გავაგრძელო მომზადება, რეაბილიტაცია და იმედია პრესეზონს, მომავალი სეზონის პრესეზონს უკვე დაუბრუნდები 100%. ისე ხარ რა ეტაპზე ხარ უკვე ბურთით დატვირთვა სირბილი ეგეთი რაღაცები შეიძლება? ჯერჯერობით არა, ფიზიოთერაპიებს მოვრჩი ახლა ხანს და მაინც კუნთის ტონუსში მოყვანის და გაძლიერების ფაზაზე ვარ. რა მოხდა გუნდში? აჰა. Ну, ეს მწვრთნელი რაღაცა კი, აი, ყველაფერი, ну, მე შეიძლება რაღაც კულუარული ინფორმაციები მაქვს, მაგრამ შენ უნდა მოგვიყვე ახლა რა იყო შენი წამოსვლის მიზეზი გუნდიდან და ეხლა ესე კარგი რეაბილიტაციას გადიხარ, ვიცით, მაგრამ რატომ წამოქვედი ესპანეთში? ვიცი, საბოლოოდ ისე აიწყო ყველაფერი და ისე დაემატა ყველაფერი ერთმანეთს, რომ საბოლოოდ რო თქვა, რომ აი ეს ერთი მიზეზი იყო ჩემი წამოსვლის, ესე არ ყოფილა. ანუ არა, მხოლოდ მწვრთნელი არ? არა, არ ყოფილა მხოლოდ მწვრთნელი, ეს ჩემზეც იყო დამოკიდებული. ჩემმა ჯანმრთელობამაც არ შემიძლია თლად ხელი, იმიტომ რომ ნელ-ნელა უკვე გრძნობდი როგორ დაიტვირთა ეს მუხლი და როგორ დამეწყო ნელ-ნელა შეწუხებები ამ მუხლის და მინდოდა ჩამეტარებინა პროცედურა, შესაბამისი პროცედურა და უკვე თითქმის უკვე გადაწყვეტილი მქონდა, რომ აქ ჩამოვსულიყავი და მომავალი სეზონისთვის მომზადებულიყავი. რადგან ესე იქრო სეზონი შემეწყვიდა და კონტრაქტი ხელშეკრულება შემეწყვიდა, რჩებოდა ის გარკვეული თვეები შემდეგი სეზონისთვის მოსამზადებლად. და ნუ ამასაც რა თქმა უნდა დაემატა ის მწვრთნელისგან ის რაღაც მომენტები, უთანხმოებები და აუნდოდა. არ ვიცი, ეხლა თამაშის გამართლებას ნაღდათ ვერ დავიწყებ, მაგრამ ვისაც დავეკითხე ისეთ კომპეტენტურ ადამიანს მწვრთნელებიდან, ნუ ვითხრეს, რომ არ გვიკვირსო ჩვენ ამისგან ესეთი ქმედებები და რა ვიცი, და ძალიან უცნაურია. ტიპაჟია ეგეთი. ტიპაჟია ეგეთი. აი ვიღაცას ამოითვალწუნებს, ვიღაცას გაგიჟდება. კი. და არის ახალგანთქმული ახალგაზრდებისთვის შანსის როგორც მიმცემი წვნელი და ჩემ პოზიციაზე ის ახალგაზრდა 19 წლის ბიჭი იყო. არ ვიცი ეს მაგას დავაბრალო თუ არა, მისი წინ წამოწევა უნდოდა და ჩემი უკან დაწევა. Ну, ეხლა რო არ გამიგზელდეს საბოლოოდ მაინც მიზეზის მოყვანა ჩაითვლება, მაგრამ რაც იყო, იყო. მე ჩემი მთელი კონცენტრაცია და მონდომება, ну, მომავლისკენ მაქვს მიმართული და შემდეგი სეზონისთვის იმედია ყველაფერი კარგად იქნება. გულაკ, ბრო. მადლობა, მადლობა. ვინ არის შენთვის? Ну, ბანალურია, მაგრამ საინტერესოა ჩემთვის. ვინ არის შენთვის საუკეთესო, ყველა დროის საუკეთესო კალათბურთელი და რატომ? ოღონ როგორი რატომ უნდა მომცე, იცი პასუხი? აჰა. არა, თან სახალხოდ ეს კარგი არგუმენტი უნდა იყოს. კარგი არგუმენტი? არა, ძალიან მაგარი არჩევანია. მაგრამ აი პირველი არგუმენტი, სამ არგუმენტს ჩამოვთვლი, სუბიექტურით დავიწყებ და შეძლების და გვარად ობიექტურისკენ წავალ, იმიტომ რომ ობიექტური ვერ ვიქნები. აი ხა აღიარებულია რომ იქ ერთი დიდი გვირგვინიანი კაცი არის ოდითგანვე და არის და ზის და ეხა ეს მეორე გვირგვინიანი კაციც იქვე ახლოს მიდის, მაგრამ ან ჯორდანს და ლებრონ ჯეიმს გულისხმობ, ვისაც აინტერესებს ამ შემთხვევაში, თუმცა პირველი ის რომ როცა კალათბურთის თამაში დავიწყე, მაშინ მომიწია პირველად შაკი კობის ლეიკერსის ნახვა, თუმცა შაკი რაც იყო, ყველამ ძალიან კარგად ვიცით. შაკი არ იყო ესთეტიკა, შაკი იყო ცუნამი მოვიდა, აგიღო და წავიდა და რასაც უნდა იმას გიზავს და როცა უნდა მაშინ გიზავს. და მან დადრებოდა ერთი შედარებით პატარა, მოქნილი, ბევრად უფრო ლამაზი, ესთეტიური და მკვლელი. აი ეს იყო პირველი მიზეზი.
მეორე მიზეზიც ეგ იყო, რომ ან პირველი ეგუნახე ჯერ, ან მაგის ჩემპიონობა ვნახე და გავოცდი. მეორე უკვე მეორე წელს უყურე, მესამე წელს უყურე და აი ამ ყველაფერს აკეთებდა ტიპი და მე რე იქ 81 ქულა ჩააგდო და აი ვინ უნდა მომწონებოდა ეს გაკეთება მითხარი სხვა ფიზიკურად. გამართლებული არგუმენტი. ეხლა ვიცი რომ ისეთ გარდამტეხი მომენტი გაქვს ცხოვრებაში. ან აქამდე ყველას აინტერესებს დარწმუნებული ვარ. ან აქამდე, ან ეხლა, სანამ ესეთი ფრი ადამიანი ხარ, რამე იქიდან ხო არის ის ოკეანის გაღმიდან? აჰა. აქამდე ოკეანის გაღმიდან იყო კოლეჯიდან დაინტერესება. ვიყავი 18 წლის და 20 წლამდელების ნაკრებს დავემატე ა დივიზიონში. იქ მოკლედ ინდივიდუალურ სტატისტიკურ მაჩვენებლებში ვიყავი მეორე მესამე ქულებში, მეორე მოხსნებში და ერთ-ერთი ყველაზე ახალგაზრდა მოთამაშე ვიყავი მთელ ჩემპიონატში, მთელ ტურნირში, ევროპის ჩემპიონატში. თან იყო ა დივიზიონი. და ერთ-ერთ დღეს თამაშზე გასვლის წინ ლობიში, სასტუმროს ფოიეში, შემხვდა ერთი წარმომადგენელი, ორეგონ უნივერსიტეტის ერთ-ერთი მწვრთნელი, ერთ-ერთი წარმომადგენელი და გამიზდადა და ამალაპარაკა, რომ თუ ვიქნებოდი დაინტერესებული, რას ვფიქრობდი კარიერის და სწავლის იქ გაგრძელებაზე, მაგრამ სამწუხაროდ მიუხედავად ჩემი დიდი სურვილისა, ორი კვირით ადრე უკვე პროფესიონალური კონტრაქტისთვის მქონდა მოწერილი ხელი კახასოლში, მაშინდელ კახასოლში, სევილიაში და ნუ ესე წასვლა ოკეანის მიღმა. რო დაგეკიდები და კახასოლი დაწასული ყავია. იმიტომ ქვია პროფესიონალური რო ვაიაუც 1 მილიონი ევრო იგოშიგნით, თანუ ძალიან გაბედილი თან ხარ მესმის 18 წლის ბიჭისთვის, მაგრამ ნუ თავს იზღვევენ ყოველი შემთხვევისთვის და ძებენ ხო. თუ ვიღაცა დაარღვევინებს ადგეს და გადაიხადოს ისეთი. ადგეს და გადაიხადოს. არ მგონია ახლა ორეგონი. ეხლა ჩემი აზრით ჩემზე არის დამოკიდებული. პირველ რიგში თუ იქნები ჯანმრთელად მე დარწმუნებული ვარ, რომ შანსებიც იქნება. იმიტომ რომ თუ ვარ ჯამრთელი, მე ისე გამომამჟღავნებ ჩემ თავს. არ შევაკებ ჩემ თავს, მაგრამ ჩემი აზრით მაქვს იმის უნარი, შრომის მოყარეობა და იმ კალაბურთის იმ ხელას იყარული, რომ შანს დავიტოვო. მე ვაკებ ხალხო, არ არის პრობლემა. ბეკა თუ არ შეიქებს თავის თავს, აგებართ ჩვენ. გაიხარე, გაიხარე. რამე ხდება თუ არა ამ მომენტში მნიშვნელოვანი შენს კარიერაში ახალი გუნდის თვალსაზრისით? მოკლედ რაღაც ერთი კვირის წინ უკვე იყო დაინტერესება Real Betis-ის, ანუ Sevilla-ის ესიბის გუნდის გენერალურმა მენეჯერმა დამირეკა პირადად. ხო, ნუ უკვე იყო, იმიტომ რომ უკვე გასული 2-3 წლის განმავლობაში ყოველ ზაფხულს არის მათგან დაინტერესება და ეხლაც რადგან თავისუფალი აგენტი ვარ, ნუ დამირეკა და ну იცი ჩემი რეაბილიტაციის შესახებ, ყველაფრის შესახებ და გამომკითხა უბრალოდ როგორ ვიყავი, რას ფიქრობდი მომავალი წლისთვის, სეზონისთვის. მე ჩემი მხრიდან წარმატებები ვუსურვე მათ და რა ვიცი, ესე ანუ კონტაქტზე არის, როგორც ის ასევე მორავან კანდორის გენერალური მენეჯერი, სადაც მე და გიორგი შერმადინი ვიყავით გუნდელები, სხვათა შორის ძირითადად ამ ორი გუნდიდან ესე უშუალო და პირდაპირი კონტაქტი არის, მაგრამ ასევე სხვა გუნდებიდანაც არის, როგორც ვიცი, იტალიის და თურქეთის გუნდებიდან, ჩემი აგენტის მეშვეობით არის რაღაც კავშირები და ნახოთ რა როგორ იქ. ერთი ვიცი მე და ძალიან ნათელი მაქვს ეს ამბავი, რომ კი, რომ თუ წავალ აი ამ ჩამოთვლილ გუნდებში, უნდა იყოს, ანუ თავარი როლი უნდა მქონდეს. კაი, შენ ხა მითხარი 2000-იანების დეკადა კომბისია თუ დანკანის? არ აი პირდაპირ გამეცი ხა პასუხი. ორივე და ნახევრების და იმის არა, ან კომბი ან დანკანი. 2000-იანების დეკადა ვისია? იმ კომბის, ინდივიდუალურად. მაგრამ მე ფრენჩაიზზე ვლაპარაკ. ხო, ოკეი, არა, ისე კითხე, აზრი მაინტერესებდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრისგან გამიგია, რომ დანკანის არისო და რატომღაც მეუცნაურებოდა და აი აგერ. კი, მაგრამ ანუ უნდა პატივიცე იმის. აუცილებლად ყველას პატივი უნდა შეცეო. All time საუკეთესო power forward როგორ შეიძლება პატივი არცემ, მაგრამ 2000-იანების დეკადა ვისიც არის, იყოს იმის. კი ბატონო, დაუთმოთ. დაუთმოთ. და საყარო მოთამაშეს რაც შეეხება, ჩარლზ ბარკლი არის, პატარა ბიჭი. მეტა რატო? ანუ ის undersized-ი იყო, ისე power forward-ი. Undersized, კარგი ბოქსტელი, ძიმე forward-ი. კი, კი. ნუ
Neta vispagolebs. Ara. Mara shen Andersaiis wer da garkneve kha. Ja me ragats. Shen anu shen khar hibriduli temashi khar small forwardsa da power forwards choris. Nu gansakutsobi dgemandel realobashi da dgemandel kalatburtshi, dgemandeli kalatburti upro memkhroba me radgan ama tu im pozitsiaze upro shedegiani var sheizleba vidre marto ert pozitsiaze da ravitsi misi atletoro barklis atletoroba da ravitsi vertical jump da beuri sva ram nu shedarebot kho nu eg iqo mtavari anu amis gareshe maxaizit verapers verizavda im kalatpurchi mitmedes blitche kitkva bekada davasqivat სასტრაფოდ ესით უნდა მითხრა, ძალიან სტრაფად უნდა მიპასუხო. პირველი ეხლა სკილი, რომელსაც აუცილებლად გამოასწორებდი შენ სათამაშო არსენალში. დრიბლინგი. ფუთორკი დრიბლინგი. კი, დრიბლინგი და დრიბლინგს ვამბობ იმიტომ, რომ ძალიან მომწონს, როცა კალათბურთელი არის ოლერაუნდი. მე ეხლა ძიმე ფორვარდი ვარ და შეიძლება ჩემგან ბევრ დრიბლინგს არ მოითხოვდეს, ესა თუ ის მწვნელი, ანუ ესა თუ ის გუნდი. და ეს ისევ და ისევ იმის მიზეზია, რომ ძალიან ბევრი მძიმე ფორვარდს ეს არ ძალუც, არ შეუძლია და მე იმიტომ მიყვარს ოლერაუნდ პლეიერები, ოლერაუნდ მოთამაშეები, რომ მათ ყველაფერი შეუძლიათ. მე შემიძლია გარედან ჩავაგდო, შემიძლია მოხსნა, შემიძლია ვიჭიდაო, მაგრამ აი რომ მოხსნი, ძალიან მომწონს ბურთით პირველ შეტევაში გაქცევა, ან უკვე ტრაფიკში იქ რომ მიხვალ, იქ უკვე მანევრირება, ჩემი აზრით უფრო უკეთ უნდა შემეძლოს და ამას გავაუმჯობესებ. დიდი მადლობა ბექ. მალე გამოჯანმრთელებას გისურვებთ. უმეტესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა და აუცილებლად კიდევ გიხილავთ ჩვენთან გადაცემაში. დიდი სიამოვნება. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა ძვირფასო ტელე და ინტერნეტ მაყურებლებო. მე თორნიკე ვარდოსანიძე ვარ. ეს არის Sixmen-ის საკალათბურთო გადაცემა. სეუს ულამაზესი სახურავი და ლოკაცია, სადაც ბექა ბურჯანაძესთან ერთად თამაშობდით -5. შევხვდებით ერთ კვირაში.